ანგარიშვალდებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან გქონდეთ პასუხები. ჩვენი უფლება ავიწოდოთ. ჩვენი უფლება მათ ძალაუფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხებს. პირდაპირ საუბარი ეკაბერიძესთან ყოველს მაესტროზე. საღამომშვიდობისა, თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. მე ვერ გავხდები პუტინი ბევრი მიზეზის გამო. ეს სხვა ქვეყანა და სხვა ვითარება ამბობს მიხეილ სააკაშვილი უკრაინულ მედიასთან ინტერვიუში. თუმცა თეორიულად გაპრემიერების შანსს არ გამორიცხავს და აცხადებს, რომ ის რომ იყოს პოლიტიკოსი პერსპექტივების გარეშე, საქართველოში რეფორმებს აზრი არ ექნებოდა. როგორ შეიძლება გავიგოთ პრეზიდენტის ეს პასუხი? როგორ აფასებს ოპოზიციის ცვალებად გადაწყვეტილებებს და რა შეიძლება მოხდეს 26 მაისს? ამ კითხვებზე პასუხის მიღებას გადაცემის მეორე ნაწილში იაგო კაჭკაჭიშვილისგან შევეცდებით. მანამდე კი ვინ ჩაიბარებს აღლუმს 26 მაისს? პირდაპირ საუბარი კახა კუკავასთან. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, კახა კუკავაა ჩვენი სტუმარი, ბატონო კახა, მოგესალმებით. საღამომშვიდობის. პირველ რიგში თქვენი ინფორმაციით ვინ იბარებს 26 მაისს აღლუმს? ისიც მე არანაირ იმაზე მეტ ინფორმაციებს არ ვფლობ, ვიდრე ფლობს მთელი დანარჩენი ქართული საზოგადოება. ჩვენ ვიცით, რომ ხელისუფლებას გამოცხადებული აქვს 26 მაისს ძალიან კონკრეტულად, რომ სამხედრო აღლუმი შედგება, აქციის ორგანიზატორებს სახალხო კრებას გამოცხადებული აქვს, რომ ეს აღლუმი ჩაიშლება. მე არ მინდა რომ ეს დაპირება გახდეს კიდე ერთი ისეთი დაპირება, რომელმაც დღეს საქართველოში გამოიწვია საკმაოდ ნეგატიური განწყობები. მხედველობაში მაქვს ირაკლი ოქროშვილის განცხადება. მე მინდა ვთხოვო ძალიან კრების ორგანიზატორებს, მათ ჰქონდათ არაერთი განცხადება გაკეთებული, როდესაც ეს აქციები იწყებოდა, რამდენიმე თვის მანძილზე კეთდებოდა ეს განცხადებები, რომ მზად არის გვარდია შეფიცულების, მზად არის მთელი რიგი სტრუქტურები და საორგანიზაციო სამუშაოები არის ჩასატარებელი. ხვალდაზე თუ რაიმე იყო მართლაც მომზადებული, ეს გადაწყვეტილებები უნდა იქნეს მიღებული. შემდგომ უკვე იქნება გვიან და შემდგომ უკვე მე ვფიქრობ, რომ არაფერს აზრი არ ექნება. ამიტომ თუ რაიმე მართლაც იყო მომზადებული და თუ რაიმე მზადყოფნა არსებობს, 25 და 26 მაისი არის ის დღეები, როდესაც ეს დაპირებები უნდა შესრულდეს. და როგორ ატყობთ თქვენ, ანუ რა პერსპექტივას ხედავთ? ამიდან გამომდინარე, რაც ხდება ახლა აქციებში? მე თავს შევიკავებ ძალიან ეკა ამ პროგნოზის გაკეთებისაგან, ხა თქვენთან ვიყავი ეთერში რამოდენიმე დღის წინ, ხორცდები, როდესაც ახალთაობაში იყო ჩემი ინტერვიუ და მაშინ შენ მისვამდი კითხვებს. მე ჩემი პროგნოზები გამოვთქვი მაშინ. თქვენი განცხადებაც გავრცელდა განმეორებით. ჩვენ 5 მაისს გაკეთებული განცხადება და ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენ მხარს ვუჭერთ იდეას იმისა, რომ ხელისუფლება შეიცვალოს მასობრივი აქციების გზით. ჩვენ 21 მაისიდან ვართ ქუჩაში აქციაზე, თუმცა არც ორგანიზატორი ვართ, არც ხა იქ სიტყვით არ გამოვდივართ და რაიმე ასე ვთქვათ, პოლიტიკურ დივიდენდებს ჩვენ არ ვეძიებთ, მაგრამ მხარს ვუჭერთ ყველანაირად მასობრივ აქციებს, მაგრამ თუ კი ის დაპირებები და თუ კი ის გეგმები, რომლის შესახებაც ჩვენ წინასწარ გვეუბნებოდნენ, არ შესრულდება, მაშინ ჩვენ როგორც ხელისუფლებისგან ვისხოვთ პასუხს შეუსრულებელი დაპირებებისათვის, ეს პასუხი უნდა აგოს ოპოზიციამაც. რომელი სუბიექტიც არ უნდა იყოს ის. ირაკლი ოქროშვილს დღეს მოთხოვა უკვე ქართულმა საზოგადოებამ პასუხი იმასთან დაკავშირებით, რომ მან არ შეასრულა თავისი დაპირება საქართველოში დაბრუნების შესახებ. მე ვფიქრობ, რომ იგივე სამართლიანი არის, რომ და ბუნებრივია ეს მოხდება 25-26 მაისს სახალხო კრების მიმართ იქნება ეს მოთხოვნა წამოყენებული საზოგადოების მიერ და ბუნებრივია, რომ მაისის ბოლოს აგრეთვე აუცილებელი არის საზოგადოებას ანგარიში ჩააბარონ იმ პოლიტიკურმა პარტიებმა, რომლებიც ხელისუფლებასთან აწარმოებენ მოლაპარაკებებს და რომლებიც დაპირდნენ ასევე საზოგადოებას, რომ მაისის ბოლომდე იქნებოდა კონკრეტული შედეგი. აუცილებელი არის, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ თუ კი საზოგადოებამ არ გააკეთა ძალიან კონკრეტული და ძალიან მკვეთრი შეფასება შეუსრულებელ დაპირებებთან დაკავშირებით, ეს წრე ამითი არ დამთავრდება. გავა ერთი თვე, ორი თვე და ჩვენ ისევ მოვისმენთ ახალ არაფერზე დაყრდნობილ დაპირებებს და განცხადებებს. აი როგორ წარმოგიდგენიათ 26 მაისი და ხელის შეშლა აღლუმისთვის? რეალისტურად მეგაჩნიათ ეს? ეკა მე რო წარმომედგინოს, მე ვიქნებოდი ამ აქციის ორგანიზატორი, კიდევ ერთხელ გეუბნები, აქციის ორგანიზატორები არავის არაფერს არ უმხელენ იმ ლოგიკიდან გამომდინარე, რომ ეს არ გაიგოს ვანო მერაბიშვილმა და არც არასდროს ესე ვთქვათ, მე არ გამომიჩენია ზედმეტი ინიციატივა, რომ
მაინც და მაინც ახლა ჩემთვის გამიფხილოთ ეს გეგმები, მათ თქვეს, რომ ყველაფერი გაკეთებული არის იმისთვის, რომ ეს არ შედგეს. მე როდესაც ვიყავი აქციების ორგანიზატორთა რიცხვში, ხედველობაში მაქვს 2007-2009 წლის აქციები, მე ვიცი ჩვენ რა სამუშაოებს ვაკეთებდით იმისათვის, რომ ჩაგვეშალა აღლუმები და ყოფილა იმისი პრეცედენტი, რომ ჩვენ ჩაგვიშლია აღლუმი. მე არ ვიცი დღეს რა მოსაზრებელია. მაგრამ მაშინ იყო სხვა რაოდენობა ხალხის. რა თქმა უნდა და ხალხის რაოდენობასთან დაკავშირებითაც ასევე ტარდებოდა საორგანიზაციო სამუშაოები და განწყობასთან დაკავშირებითაც ასევე არსებობდა ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, როგორიც არის ოპოზიციური ერთიანობა. თუმცა მაშინაც დაშვებული იყო ბევრი ძირითადად პოლიტიკური ხასიათის შეცდომები, მაგრამ ნაკლებად ძალიან რაც შეეხება ორგანიზაციულ მხარეს. ამიტომ თავარი რაც მე მინდა ვთქვა უბრალოდ მე ჩემი მეგობრები არ ვლაპარაკობ ამ ურჩევლებზე ამ შემთხვევაში ჩემი მეგობრებში არსებული აი ეს დეპრესია თუ შოკი რაც დღეს დილიდან გავრცელებულმა ინფორმაციებმა გამოიწვია ეს არის მთელ ქალაქში და გადადის ერთი ადამიანიდან მეორეზე იმიტომ რომ ადამიანები რომლებმაც შეიძლება ითქვას 21 მაისს გამოსული მომიტინგეები ეს იყო აი როგორც გულში დაჭრილი მებრძოლი რომ ბოლო ძალას მოიკრებს და გავა ბრძოლაზე რომ აი რაღაც ბოლო ძალის ხმევით ასეთი ადამიანების მოტყუება საკუთარი რაღაცა პარტიული PR კამპანიის ინტერესებიდან გამომდინარე ეს არის ყოველად მიუღებელი და ამას არანაირი გამართლება არ აქვს. თქვენ მიგაჩნიათ რომ ეს იყო PR კამპანია თავიდანვე და რაც შეეხება ქართული პარტიის განცხადებებს ეს იყო თავიდანვე სრულიად უპასუხისმგებლო განცხადებები არის ჩვენ ეს არ მოგვისმენია და ადამიანებს არ აქვს იმისი უფლება რომ სხვა ადამიანებს როდესაც საქმე პოლიტიკურ პროცესს ეხება სიტყვაზე ვენდოთ. ჩვენ მივიღეთ კონკრეტული დაპირებები და ეს კონკრეტული დაპირებები შესრულებული არ არის და რაიმე ისეთი ხელშესახები მიზეზი ჩვენ არ დაგვინახია ხა როცა გუშინ გამოცხადდა ბრისხანების დღე და დღეს ცხადდება რომ თურმე არა ის არ იქნება ბრისხანების დღე მე არ ვიცი რა შეიცვალა ასეთი ამ ორ დღეში ამ შემთხვევაში შეიცვალა ერთადერთი ის შენ გაიხსენე ახლა განცხადება რომელიც ჩვენ 5 მაისს გავავრცელეთ იქ ჩვენ გვიწერია რაც იქნება შედეგი ამ შეუსრულებელი დაპირებებისა საზოგადოების ფრუსტრაცია ერთადერთი შედეგი ლიდერებს ექნებათ პასუხისმგებლობა საზოგადოების ფრუსტრაციაზე საზოგადოების გულგატეხილობაზე იმიტომ რომ ადამიანები რომლებიც მოვიდნენ ენდნენ ამ ოპოზიციურ ლიდერებს და დადგნენ თბილისის ქუჩებში როდესაც დაპირებები არ იქნება შესრულებული ერთადერთი შედეგი იქნება ის რომ ყველაზე რადიკალური ფენაც კი ჩვენი საზოგადოებისა სახლებში დაბრუნდება სრულიად გულგატეხილი და დაახლოებით ამ განწყობით რასაც ვისმენთ ახლა შენც ისმენ რომ მაინც არაფერი გამოდის მიშა მაინც მაგარია და ბრძოლას შევეშვა. ძალიან გავს ეს ყველაფერი წინასწარ დაგეგმილ აფიორას და ავანტიურას. ანუ ფიქრობთ იმას, რომ შესაძლოა ოპოზიციის რომელიმე ფრთა ხელისუფლებასთან შეთანხმებით მოქმედებდა? აბსოლუტურად ამას არ გამოურიცხავ კონკრეტულად, იმიტომ რომ როდესაც საზოგადოება სვამდა შეკითხვებს, ჩვენ სვამდით შეკითხვებს, მე პირადად სვამდი შეკითხვებს და ვიცი რომ ძალიან ბევრი სხვა ზოგი პოლიტიკოსი თუ ზოგი სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელი სვამდა ამ შეკითხვებს, ჩვენ რაღაც არ შეგვიმჩნევია იქ რა ქვია, ყოყმანი რომ რაიმე ეჭვები არსებობდა ამ დაპირებების შესრულებასთან დაკავშირებით. ჩვენ ვისმენთ რომ არა, ყველაფერი უზრუნველყოფილია, თქვენ ნახავთ, გვენდეთ, იმას ვიზამთ, ამას ვიზამთ. ეს საერთოდ ხა მეგობრებთან ერთად საუბრობდი, ცოტა ქართველებს გჩვევია ესე დაპირებების ადვილად გაცემა და აუცილებელი არის რომ ამ ცუდსენს ჩვენ გადავეჩვიოთ. როდესაც პოლიტიკური პარტია, სერიოზული ორგანიზაცია, რომელშიც ჩადებული არის უზარმაზარი რესურსები, გასცემს დაპირებას და ეხა ამ დაპირებიდან შემდგომ შესრულდება 0%, არა ნახევარი, არა მესამედი, არა 2/3, არამედ 0%. მე ვფიქრობ რომ ეხა ადამიანურად მე არავის არ ვერჩი და არ ვაკრიტიკებ და ეხა შეიძლება ყველას გაუგო რომ საშიში ნაბიჯები ვერ გადადგა, მაგრამ პოლიტიკურად რა თქმა უნდა ჩვენ არ აქვს უფლება საზოგადოებას რომ მეორეჯერად მესამეჯერ ვენდოთ იმ პოლიტიკურ ძალას, რომელმაც ერთხელ უკვე მოგვატყუა. ამ შემთხვევაში მე ვსაუბრობ დღესდილით ქართული პარტიის მიერ გავრცელებულ განცხადებაზე და მინდა მოუწოდო ძალიან სახალხო კრების ორგანიზატორებს, რომლებიც არიან ჩართული ამ ბრძოლაში, რომ თუ მიიღებენ, გინდათ ჩევად მიიღონ ეს ჩემი მხრიდან, გნებავთ მოწოდებად, გნებავთ გაფრთხილებად, 25 და 26 მაისი ეს არის მათი ბოლო შანსი. მაგრამ აი რა უნდა ქნან ბატონო კახამან? როგორ შეასკდნენ? რაც თქვეს, ეკა, არ ვიცი, როგორ უნდა გააკეთონ ეს, მათ თქვეს, რომ აღლუმი ჩაიდგება, ჩაიშლება, მათ თქვეს, რომ ხელისუფლება დასრულდება, მათ თქვეს, რომ მზად არის შეფიცულთა მრავალათასიანი კონტინგენტი იმისთვის რომ აღკვეთოს ძალადობა. ასევე ითქვა ისიც რომ ჯარი არის ხალხის მხარეს. ნუ ეს არ ვიცი ხა ეს როგორ უნდა გადავამოწმოთ ჩვენ, მაგრამ რაც მათ დაპირებები გასცეს, ეს უნდა შესრულდეს. სხვადასხვა შორის ბევრი აკრიტიკებს ხალხს იმისათვის რომ არასაკმარისი ხარდაჭერა გამოხატა თითქოს ხალხმა, რასაც არ დავეთანხმები, იმიტომ რომ იმ საყოველთაო დეპრესიის პირობებში, რაც არსებობს ჩვენ საზოგადოებაში, თავისუფლების მოედანზე შეკრებილი 15 და 20000 ადამიანი, ეს არის ძალიან დიდი რაოდენობა. ანუ ქონდა თუ არა ლიდერებს იმის შანსი, რომ ის რაოდენობა თავიდან რაც მივიდა ხალხის დემონსტრაციაზე გაზრდილიყო. ამის შანსი იყო რომ რა თქმა უნდა რომ ყოფილიყო და რომ იყოს. თუნდაც დღეს, მე არ ვიტყვი რომ დღესაც დაგვიანებულია. რომ იყოს გადამწყვეტი
გადამწყვეტი ნაბიჯები, მე დარწმუნებული ვარ, რომ 9 მილიონი იყოს ეს გადამწყვეტი ნაბიჯები. რაც დაპირდნენ, ნეკა, ჩვენ, როდესაც ადამიანს, ხოცი როგორ არის, როდესაც ბანკი შესრულებას ხალხის დიდი რაოდენობა ჭირდება. მარტივ მაგალითს მოგიყვან, ბანკი რო იძლევა სესხს, მაგალითად და გასცემს 100 ლარს. როდესაც არ დააბრუნებს მოვალე 100 ლარს, მეორეჯერ უკვე 9 აძლევს, მესამეჯერ მეოთხეც და მეოთხეჯერ უკვე საერთოდ უარსეუნება. აი დაახლოებით ასე არის, როცა საზოგადოებას ერთხელ მოატყვევ, გამოვა უფრო ნაკლები. თუ კიდე მოატყვევ, კიდე უფრო ნაკლები გამოვა, მაგრამ თუ შენ შეასრულებ დაპირებას, გამოვა ორჯერ მეტი და სამჯერ მეტი. ამიტომ იმ დაპირებებს მაგრამ იმაზეც ხომ არ არის, რომ ამ დაპირებაა და გეგმა უნდა იყოს უფრო ცხადი. უნდა იყოს უფრო ცხადი. ანუ რა მაინტერესებს მთავარი შეცდომები რა დაუშვეს ლიდერებმა, ანუ თქვენ თანამონაწილე ხართ პროცესების და თვალყურის მდევნელიც ამასთანავე. მთავარი შეცდომები დაუშვეს ეკა ის, რომ როდესაც ისმებოდა შეკითხვები, ან ერთი ან მეორე ან მესამე ძირითადად სამი ფლანგი არის ხა. მომლაპარაკებლები, ქართული პარტია და სახალხო კრება, როდესაც ისმებოდა შეკითხვები, როგორ რანაირად ძირითადი პასუხები იყო გაცემული იმასთან დაკავშირებით, რომ არა, ყველაფერი არის და კონკრეტულად ჩამოიკიდა თარიღები, როდესაც დაპირებების შესრულების ვადა უნდა ყოფილიყო. სხვათა შორის ჩვენ შეიძლება არაპოპულარული იყოს ჩვენი პარტიის თავისუფალი საქართველოს განცხადება, ჩვენ ვთქვით ამას იშვიათად ამბობენ ხოლმე პარტიები, რომ ჩვენ მზად არა ვართ ამ ეტაპზე, რომ ჩვენ ავიღოთ ჩვენ თავზე პასუხისგებლობა და დავასახელოთ კონკრეტული თარიღი, როცა დავუშვათ შეიძლება ხელისუფლება შეიცვალოს. პოლიტიკური პარტიის მხრიდან ეს ერთი შეხედვით წამგებიანი განცხადება, როცა ამბობ რა ის სხვა მზად არის, სხვას მეტი რესურსები აქვს და ჩვენ ისე მძლავრად არა ვართ, მაგრამ ჩვენი ძალა, ჩვენი პარტიის ძალა კონკრეტულად არის იმაში, რომ ჩვენ ტყუილ დაპირებებს არ გავცემთ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ამ პოლიტიკურმა პარტიებმა კონკრეტულად შეგვიძლია რა დავასახელოთ ნინო ბურჯანძე, სახალხო კრება და ქართული პარტია ისინი მდგომარეობით 24 მაისის საკუთარი ძალები ვერ განსაზღვრეს. 24 მაისის მდგომარეობით ეს შეიძლება ითქვას ქართულ პარტიაზე. დიახ. მათ გამოაცხადეს ასე ვთქვათ უკვე დეფოლტი. რაც შეეხება იმას თუ რა მოხდება სახალხო კრების აქციებზე, ამას ჩვენ ვნახავთ 26 მაისს, ხოლო რა მოხდება მომლაპარაკებელი პარტიების გეგმებთან დაკავშირებით, ამას ჩვენ ვნახავთ 31 მაისს. და აი როგორ ფიქრობთ, თუ კი 26 მაისს იქნება ისევ იმედგაცრუება, ამის ვარაუდი რა თქმა უნდა შეიძლება გამოგვიყვანოს. არა, ამ შემთხვევაში მაინტერესებს უბრალოდ რა ელით ამ ოპოზიციურ გაერთიანებებს, ანუ მათი ბედი როგორ გესახებათ? რო გითხრათ, ხა ოპოზიციური გაერთიანებების ბედი ნაკლებად მაინტერესებს, მე ვფიქრობ რაელის ქართულ საზოგადოებას როგორ დაიძლევა. რა იმიტომ რომ სწორედ მათი მომავალი აისახება საზოგადოებას. მომავალი უნდა იყოს ის, რომ ჩემი აზრით უნდა მოხერხდეს სხვათა შორის საზოგადოების წვლილი თუ ამ დაუშვათ კრახში არის ის, რომ გარედან კრიტიკაც ძალიან კარგი არის, მაგრამ როდესაც ხედავ რომ პოლიტიკურ ძალებს არ აქვს საკმარისი ძალა იმისთვის რომ რაღაცა დავალება გადაწყვეტონ, აუცილებელი არის ჩართულობა. გარედან კრიტიკას ჯობია მონაწილეობა პოლიტიკურ პარტიებში. დღეს შეიძლება ითქვას, რომ პოლიტიკურ ოპოზიციაში ჩემ პარტიასაც გულისხმობ, რა თქმა უნდა და არ ვლაპარაკობ ამას მესამე პირში, არ არის საკმარისი ძალები და ძალებში მე პირველ რიგში გულისხმობ არა სტრუქტურებს და არა ფინანსებს, არამედ პირველ რიგში ადამიანურ რესურსებს, საკმარისი გამოცდილების, ინტელექტის და პატიოსნების მქონე ადამიანის ნაკლებობა არის, რომელთაც შეუძლიათ აიღონ პასუხისმგებლობა ქვეყანაში პოლიტიკურ პროცესებზე. ამიტომ მიმართავ ყველას, ვინც Facebook-ზე იქნება, გაზეთის ფურცლებზე იქნება თუ რაიმე სხვა ფორმით თავის კრიტიკას და ლანძღოგინებას უთulis ოპოზიციას. ოპოზიცია თუ დაიმარხება, ამით ეს ქვეყანა არ დაიქცევა. მთავარია ქვეყანა არ დაიმარხოს და ქვეყანა არ დაიქცეს. ამიტომ აუცილებელი არის ყველას მოუწოდებ, შეიქმნას უნდა ახალი ძალა, ახალი სისხლით, ახალი ენერგიით, რომელიც შეძლებს იმას, რომ ბევრად უფრო თანმიმდევრულად, ბევრად უფრო გათვლილად და ბევრად უფრო მეტი პასუხისმგებლობით და ნაკლები ავანტიურიზმით აიღოს პასუხისმგებლობა. მეთოდებიც ხომ არ უნდა შეცვალოს ოპოზიციამ. ანუ ის რომ არ იყო ხალხი საკმარისად აქტიური ბატონო კახა, ხომ არ ადასტურებს იმას, რომ ეს მეთოდები დაძველდა და საზოგადოებისთვის აღარ არის მისაღები. სხვა შორის, როდესაც ნონა გაფრინდაშვილი მყავდა კვირის ბოლოს ეთერში და როდესაც მას ვკითხი, ანუ რა შემთხვევაში შეიძლება სახალხო კრება დამარცხდეს, მან პასუხა, რომ იმ შემთხვევაში თუ საკმარისი რაოდენობის ხალხი არ მოვა. ეგ საკმარისი რაოდენობა არავის არ თქვია რამდენია. ამიტომ საკმარისი რაოდენობები, იმდენი რაოდენობები, რამდენიც საქართველოში გამოდის ზოგადად ბოლო წლების მანძილზე, რა ვიცი, ძალიან ბევრი ხალხი გამოდის პროპორციულად, ამდენი არ გამოსულა ეგვიპტის რევოლუციაზე თუ პროპორციულად შევადარებთ. სხვათა შორის, ეხა ერთმა ჩემმა ქუთაისელმა მეგობარმა იხუმრა, რომ აი ვიღაცა ამბობდა, რომ აი 50000 ადამიანი თუ მოვა, მაშინ აიღებენ პასუხისმგებლობას და მან თქვა, რომ არა, რას ამბობ, 70 რო გამოვიდეს, იტყვიან 46 არისო. ანუ თუ შენ გინდა რომ რაღაც შენი პასუხისმგებლობა თავიდან მოიხსნა, ამისთვის მიზეზს ყოველთვის მონახავ. რაც შეეხება მეთოდს, შენ თქვი, რომ მეთოდები ხო არ უნდა შეიცვალოს. არ ამგონია ჩვენ ველოსიპედს ვერ გამოვიგონებთ, თავარი მეთოდი, რომელიც უნდა შეძლოს და დანერგოს ალბათ იმ ასე ვთქვათ პოსტ-მაისის შემდგომმა ოპოზიციურმა ძალამ, რომელიც ჩამოყალიბდება ქვეყანაში, ეს უნდა იყოს სიმართლე. ტყუილ დაპირებებს, როდესაც გასცემს სულ ერთია ეს პარტია იქნება თუ ბანკი, მისი აქციები ეცემდა ნულად. მაგრამ ბატონო, ერთი მომენტიც არის, ხომ არ იყო ოპოზიციის ამ სპექტრის მთავარი შეცდომა სახალხო კრებასაც გულისხმობ, იმიტომ რომ ხალხი მართლაც ხალხის სიმრავლით აქციები არ გამოირჩევდა. ის რომ ამ შემთხვევაში
ამ პოლიტიკოსების და საზოგადოების ინტერესი არ იყო თანხმედრაში. ეს ხომ არ იყო მთავარი შეცდომა როგორ? გააჩნია ინტერესი რაში გულისხმობ? ანუ რამდენად კარგად ესმით ამ პოლიტიკოსებს თავისი ხალხის? მე მგონი აქ ზუსტადაც არ არის ეკა პრობლემა, იმიტომ რომ თავარი მოთხოვნა, რომელთაც გამოდის ყველა პოლიტიკური ძალა, განსაკუთრებით რადიკალური პოლიტიკური ძალები, სააკაშვილის შეცვლა, ეს ზუსტადაც არის მოთხოვნა ქართული საზოგადოების. მე ვგრძნობ რა. მე ფორმებთან დაკავშირებით მოთხოვნას ფორმებთან დაკავშირებით საზოგადოება ყოველთვის ნაკლებად კრიტიკული არის. დაე პოლიტიკურმა ძალამ აირჩიოს ის ფორმა, რომელსაც თვითონ უფრო თulis ეფექტურად, თუ საზოგადოება ამ პოლიტიკურ ძალას ენდობა, არჩევნების გზაც მისაღები არის მისთვის მოლაპარაკებებისაც და რევოლუციისას და გარწმუნებთა სახელმწიფო გადატრიალებისაც. ბატონო? დობაშია პრობლემა, იმიტომ რომ პოლიტიკოსების ერთი ნაწილი ამბობს, რომ რადიკალური მეთოდების მომხრე პოლიტიკურ ძალებს არ აქვს შანსი მაგალითად არჩევნებში გამარჯვების, იმიტომ რომ სვაშორის დიდი მადლობა რომ ეს თემა შემახსენეთ, ის სპეცოპერაცია, რომელიც დაიგეგმა და რომელიც მიმდინარეობს ჩვენ თვალწინ, ფარსი, რომელიც ამოცანაც არის როგორ უნდა გაუტეხონ ბოლომდე ოპოზიციის მომხრეებს და ზოგადად თავისუფალ ქართველებს გული, აი ამისი ერთ-ერთი გაგრძელება იქნება, რომ ალბათ უახლოეს დღეებში უკვე გამოჩნდებიან ხელისუფლების სატელიტი პარტიები, რომლებიც ზუსტად აი ამ ქადაგებას დაიწყებენ, რომ აი ხო ხედავთ, მაინც მასობრივ აქციებს აზრი არ აქვს, ხელისუფლების შეცვლა მაინც არ გამოდის, მოდი მიუждეთ ახლა მოლაპარაკებების მაგიდას, ეგებ რაღაცა მაინც გადმოგვიგდონ, ეგებ 5 წლის შემდგომ მაინც ესე იგი სააკაშვილი გადადგეს. ამისთვის მზადდება ყველაფერი ზუსტად რომ მოხდეს იდეის დისკრედიტაცია. მე პირადად ჩემ პოზიციას გეტყვით, რომ არც საკმაოდ პრინციპული მოთხოვნები. გამოჩნდება ალბათ 1 ივნის რას დათმობენ ოპოზიციური პარტიები. მე პირადად გეტყვით ჩემს პოზიციას იმის გამო, რომ თუნდაც რას დღეს მოხდა და რაც შეიძლება მოხდეს უახლოეს დღეებში. მე მგონია რომ არც ერთმა პატიოსანმა ქართულმა ბრძოლაზე ამის გამო უარი არ უნდა თქვას და შემგუებლობა არ უნდა დავიწყოთ. თუ სხვა ხალხებმა და სხვა ერებმა წინასწარ წაგებული ბრძოლა ამ შემთხვევაში. ამიტომ წინასწარ წაგებულ ბრძოლაში არ უნდა წავიდეთ და ამიტომაც ვქვით ჩვენ რომ იმ პოლიტიკურ პროცესებზე რომელზეც არც ინფორმაციას ფლობთ, არც მზადყოფნას არ ხედავთ, ჩვენ პასუხისმგებლობას არ. ანუ მაგალითად 26 მაისს თქვენ წახვალთ ჩასაშლელად აღლუმის. თუ იქნება აქციის ჩაშლა, მე აუცილებლად ვიქნები აქციის ჩაშლაზე. მაგრამ რეალისტურია ეს გეგმა? მე არც ერთხელ არ გამოსულ ვარ სიტყვით, ნუ ერთ დღეს გამოვიდი, როცა დარბევა იყო უბრალოდ მაშინ მოწოდებით, მაგრამ მიტინგის და გამოხატვის თავისუფლება არ არის ის, რასაც ხალხი ითხოვს ჩვენ. თუ იქნება აღლუმის ჩაშლა, თუ იქნება აღლუმის ჩაშლაში მე მონაწილეობას მე ვიღებ. ანუ ეს არ არის წაგებული წინასწარ წაგებული ბრძოლა. იცი, ეკა აღლუმის ჩაშლა ეს ერთი შეიძლება არა ძირითადი, მაგრამ მცირე დაპირების შესრულება მაინც იქნება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ქართული საზოგადოებისთვის დღეს მთავარი მოთხოვნა არის სააკაშვილის შეცვლა, მაგრამ ამ საყოველთაო დეპრესიის პირობებში აღლუმის ჩაშლა ეს იქნება ძალიან დიდი გამარჯვება, შეიძლება არა პოლიტიკური, მაგრამ მორალური. იმიტომ რომ ამდენი დამარცხებებისგან თუ განხორციელდება, დიახ, ამიტომ რამდენად შესაძლებელია თქვა ამას გეკითხებით. ჩემი აზრით ეკა მთავარი პრობლემა იმის გამო თუ რაც სრულდება და რაც არ სრულდება არის არა ის რომ შესაძლებელია თუ არ არის შესაძლებელი. რაღაც გარკვეულ პატიოსნების და ფსიქოლოგიურ ფაქტორთან არის. როდის მივიღეთ რაიმე გადაწყვეტილება და როდის შეგვიშალა ხელი ობიექტურმა გარემოებებმა. უბრალოდ გადაწყვეტილებები არ იყო მიღებული. როდესაც ადამიანი ამბობს, რომ იცი რა მე გადავდგა ამ ნაბიჯს და მე შენ არ გადადგავ, ეს სხვას არ უნდა დაავალო მესამეს და მეოთხეს, რომ ფეხზე ხელით არ მოგაწვენ. რაც შენი გასაკეთებელი არის ის პოლიტიკური პარტია იქნება თუ ლიდერი, ის უნდა გადაწყვიტო შენ თავში. მე არ მინახია რომელიმე გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული და ჩაიშალა ან ხალხის სიმცირის გამო, ან რაღაცა საერთაშორისო ფაქტორების გამო, ძირითადად ეს ყოველთვის პრობლემა იყო თვითონ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით, რომელიც არ მიიღებოდა, ან მიიღებოდა განსხვავებით იმისგან, რა დაპირებებიც იყო გაცემული. ჩვენი საუბრისმგებლობს რაც შეეხება უკვე თქვენს გადაწყვეტილებას, ეს იყო ან თქვენ აპირებდით თქვენეული საარჩევნო ცვლილებების საკანონმდებლო ინიციატივა შეგეტანთ პარლამენტში. ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ამ კამპანიას, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეხა ისე არ უნდა გამოვიდეს, რომ თუ ოპოზიციაში ვიღაცამ ხალხს რაღაცა მოატყო, ეს არ ნიშნავს ავტომატურად, რომ სააკაშვილი კარგია. და არ უნდა დავიწყოთ ეხა სააკაშვილის დითი რამბების კამპანია. რაც ხდება ქვეყანაში და არა ოპოზიციაში, ამაზე პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა ეკისრება სააკაშვილს, ამიტომ ჩვენი პარტია თავისუფალი საქართველო გავაგრძელებთ ბრძოლას მათ შორის თავისუფალი არჩევნებისათვის და სააკაშვილის გადადგომისათვის. როდის რა თქმა უნდა შევაგროვებთ ხელმოწერებს და ზუსტად იმ დაპირებებს გავცემთ, რასაც შევასრულებთ. აი ჩვენ არ ვიძლევთ დაპირებას, რომ ორ თვეში სააკაშვილი გადადგება. ჩვენ ვიძლევთ დაპირებას იმისას, რომ ორ თვეში 30000 ამორჩევლის ხელმოწერით ეს ინიციატივა შევა პირდაპირ პარლამენტში ყოველგვარი მოლაპარაკებების გვერდის გავლით. ჩვენ ამ დაპირებას ვიძლევთ და ეს შესრულდება. ასევე რაც შეეხება რუსული ბაზრის გახსნას, ჩვენ როგორც შეგვერდით, უახლოეს რამოდენიმე კვირაში იქნება უკვე კონკრეტული შედეგები. ჩვენ არ დაგვისახელებია თარიღი, როდის დასრულდება ეს პროცესი, მაგრამ დინამიკას და ტენდენციას, რომ მიდის საქმე წინ და არა უკან, მე მგონი ამას ჩვენი საზოგადოება ხედავს და ესეც არის ის დაპირება
გადაადგილება იმ დაპირებებს ვიძლევით ჩვენ, რომლის შესრულებიც თავიც გვაქვს. ამიტომ შეხვდით ღვინის მწარმოებლებს ქართულ დიახ, იყო ეს შეხვედრები სხვათა შორის და მე მგონი ინტერნეტ სივრცეში თქვენ ნახეთ საინფორმაციო სააგენტოებში გაკეთდა ბევრი განცხადება, მიუხედავად იმისა, რომ სრულად ორმა კომპანიამ განაცხადა უარი იმასთან დაკავშირებით, ესაც ალბათ ხელისუფლების ზოწელით, რომ ამ პროცესში მონაწილეობა მიიღოს ქართული მევენახეობის და მეღვინეობის ბიზნესის აბსოლუტურმა უმრავლესობამ 90%-ზე მეტმა გამოთქვა მზადყოფნა ითანამშრომლოს ჩვენთან და რა თქმა უნდა მოახდინოს თავისი პროდუქციის ექსპორტი რუსეთის ბაზარზე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. კახა გულკავა იყო ჩვენი სტუმარი გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ იაგო კაჭკაჭიშვილთან ერთად დავბრუნდებით. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, იაგო კაჭკაჭიშვილია ჩვენი სტუმარი, ბატონო იაგო, მოგესალმებით. მოგესალმებით. პირველ რიგში სულ ახალი ინფორმაციის შესახებ დაახლოებით 1 საათის წინ სააგენტო პირველმა რამდენიმე ოპოზიციური პარტიისგან მოპოვებული აირაის კვლევის შედეგები გაავრცელა. რომელთა მონაცემები ერთმანეთს აბსოლუტურად დაემთხვა. მინდა მაყურებლის საყურადღებოდ ვთქვა, რომ ეს სოციოლოგიური კვლევა მთელი საქართველოს მასშტაბით ამჯერად IPM ცენტრმა ჩაატარა და რომ ქვეყნის მასშტაბით სულ 1500 რესპონდენტი იქნა გამოკითხული. აირაის მიერ ჩატარებული სოციოლოგიური კვლევის შედეგების მიხედვით საქართველოს მმართველი პარტიის ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი მნიშვნელოვნად 33%-მდეა დაცემული. რაც შეეხება სხვა პოლიტიკურ პარტიებს, მეორე ადგილზე კვლავ ქრისტიან-დემოკრატები არიან, რომელთა რეიტინგი წინა კვლევის შედეგებთან შედარებით თითქმის არ შეცვლილა და კვლავინდებურად დაახლოებით 10%-ს შეადგენს. თავისუფალ დემოკრატებს, ლეიბორისტებს, ეროვნულ ფორუმს, რომლებიც შემდგომ პოზიციებზე არიან, დაახლოებით 2%-იანი რეიტინგი აქვს. დანარჩენ პოლიტიკურ ძალებს კი 1%-ზე ნაკლები. მე მაინტერესებს თვითონ თქვენი შეფასება აი ამ ტენდენციასთან დაკავშირებით და მინდა აღვნიშნო უბრალოდ, რომ სულ ცოტა ხნის წინ NDI-ის კვლევების მიხედვით მმართველ გუნდს დაახლოებით 46%-იანი რეიტინგი ჰქონდა. დღეს კი აირაის კვლევების მიხედვით ეს არის 33%. ტრენდი, ტენდენცია შევაფასოთ. რა თქმა უნდა, საერთოდ ჯობს რომ სოციოლოგიური უახლეს სოციოლოგიური გამოკითხვის შედეგებზე მხოლოდ მას შემდეგ ვისაუბროთ, რაც საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი თავად გაამჟღავნებს კვლევის შედეგებს, რამოდენიმე ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის მიერ გამჟღავნებული ინფორმაცია ვერ იქნება ამ ინფორმაციის უტყუარობის გარანტი მით უფრო იმ ასე ვთქვათ ბუნდობლობის ფონზე, რაც ბოლო წლებში სოციოლოგიურ გამოკითხვებს გამოუცხადა პოლიტიკურმა პარტიებმა და საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა. ამიტომ აქ შეფასებებში ცხადია ფრთხილად უნდა ვიყოთ, თუმცა პოლიტიკურ ძალთა ის განაწილება და ის სურათი, რაც ახლა თქვენ ბრძანეთ და რაც შესაძლოა იყოს მართლაც ამ კვლევის შედეგი მე ვერ ვიტყოდი რომ შორსაა, ასე ვთქვათ, რეალობისგან, შორსაა სინამდვილისგან, მმართველი პარტიის შეიძლება რეკორდულად დაბალი არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბოლო წლებთან შედარებით დაბალი რეიტინგი, ეს არის 33%-იანი შედეგი, აფიქრებინებს რომ ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის ერთი ნაწილი სისუსტე, რომელიც ამ დღეებში სრულიად აშკარად გამჟღავნდა, აბსოლუტურად არ არის ხელისუფლების სიძლიერის საწინდარი, ვთქვათ, ანუ ოპოზიციის ხელისუფლებას სისუსტე ხელისუფლებას არ აძლიერებს დღეს საქართველოში. აქვე შედეგები ერთი თვალსაზრით იპყრობს აგრეთვე ყურადღებას, თუ ჩვენ მარტივად დავაჯამებთ სხვადასხვა პოლიტიკური ძალის რეიტინგებს, ну 100%-მდე ბევრი აკლია. ეს ნიშნავს, რომ საკმაოდ დიდია იმ ადამიანთა ნაწილი, ვისაც საკუთარი პოლიტიკური პრეფერენცია ჯერ გამოკვეთილი არ აქვს, ჩამოყალიბებული არ აქვს, ან ასე ვთქვათ, ნიჰილისტურად არის განწყობილი პოლიტიკური პარტია. ეს ნიშნავს იმას, რომ ასე ვთქვათ, პოლიტიკურ პარტიებს დღეს საქართველოში მოქმედ პოლიტიკურ პარტიებს სერიოზულად უჭირთ საზოგადოების მხარდაჭერის თვალსაზრისით, სერიოზულად უჭირთ სოციალური მხარდაჭერის თვალსაზრისით და მათ უზარმაზარი ძალისხმევა მოუწევთ იმისთვის, რომ ეს მხარდაჭერა რამენაირად მოიპოვონ. ანუ ეს ნიშნავს, რომ არსებულ პოლიტიკურ სპექტრს არ ესმის საზოგადოების უმრავლესობის მოთხოვნა? ეს ნიშნავს ამასაც. ყოველ შემთხვევაში ის ბრძოლის, პოლიტიკური ბრძოლის ის მეთოდები, რამაც საბოლოო ჯამში პოლიტიკურ პარტიათა ბრძოლის ის მეთოდები, რამაც საბოლოო ჯამში ხელისუფლების ცვლილება ან ხელისუფლების პოლიტიკის კორექტირება უნდა გამოიწვიოს,
სრულად არასაკმარისია იმისთვის, რომ საზოგადოებამ ამ პარტიებს უნდა გამოუცხადოს. მაშინ აქ საჭიროა რაღაც თვისებრივად ახალი, რაღაც გაცილებით მეტი იმისთვის, რომ საზოგადოებამ ხარი დაგიჭიროს. და როგორ ფიქრობთ, ბატონო იაგო, არსებულ პოლიტიკურ პარტიებს ხელეწიფებათ, რომ მოიპოვონ აი ამ ასე ვთქვათ, თავისუფალი ელექტორატის ნდობა თუ საჭირო შეიქმნას სრულიად ახალი განსხვავებული თვისებრივად პოლიტიკური ძალა, რომელიც ზუსტად იგრძნობს საზოგადოების აი ამ დიდი ნაწილის მოთხოვნას. იცით რა, ერთის და მეორე. რომელსაც და სიმპათიები არ გააჩნია. დიახ, ერთის და მეორე. ერთი შესაძლოა რაიმე ახალი პოლიტიკური ძალის ჩამოყალიბება იყოს საკმარისად პერსპექტიული არჩევნებამდე დარჩენილ დროში, თუმცა ამ სიახლის ეფექტი შეიძლება შექმნას ასევე სხვადასხვა პოლიტიკური ძალის გაერთიანება. დიახ, სხვადასხვა პოლიტიკური ძალის გარკვეულმა კონფიგურაციამ. აი მაგალითად როგორც იყო ალიანსი, დიახ, ზუსტად ეს გამახსენდა მე ამ წუთას, ალიანსში შემავალი პარტიები პრინციპში გამოცდილი პოლიტიკური პარტიები იყვნენ და ეს ამ სამი პარტიის ასე ვთქვათ კავშირი აღმოჩნდა სინერგიული ეფექტის მქონე დასაწყისში რასაკვირველია შემდეგ ამ არაჩვეულებრივ პერსპექტიულმა ალიანსმა გაფლანგა თავის რესურსები და ანუ შეცდომად მიგაჩნიათ ალიანსის დაშლა თავის დროზე. რასაკვირველია. აი ამ სურათის გათვალისწინებით, რომელიც დღეს გვაქვს. ეს ხო სერიოზული შეცდომა, რომელშიც პირველ რიგში რასაკვირველია პრალი მიუძღვის ალიანსის შემადგენელ პოლიტიკურ პარტიებს, თუმცა ეს ძველი თემაა ახლა ამაზე. არა, მაგრამ ძალიან საინტერესოა ესეც ტენდენციის თვალსაზრისით, მაგალითად იმ თვალსაზრისით თუ როგორ აისახა ეს დაშლა იმ ერთეულებზე, რომლებიც შედიოდნენ ალიანსში. ანუ მათი რეიტინგი როგორ შეიცვალა? არა, აისახა რასაკვირველია უარყოფითად. ამას ალიანსის დაშლის მერე მასში შემავალი ცალკეული პოლიტიკური პარტიების რეიტინგი ნებისმიერ სოციოლოგიურ გამოკითხვაში ადასტურებდა და ადასტურებს ახლაც თუ დაუჯერებთ იმ შედეგებს, რაც ჯერჯერობით გამჟღავნდა. და ბატონო იაგო, როგორ ფიქრობთ, არსებული პოლიტიკური სპექტრიდან გამომდინარე, თუ არ ვისაუბრებთ იმაზე, რომ შესაძლოა კიდევ გამოჩნდნენ დაუშვათ ახალი პოლიტიკური ძალები. შესაძლებად მიგაჩნიათ, ანუ აი ესეთი პოპულარული ახალი გაერთიანების ჩამოყალიბება. იცით, რთულია ჩემთვის ამაზე საუბარი. მაგრამ თუ ურჩევდით ამას პოლიტიკურ სპექტრს. იცით რა, მე პოლიტიკურ სპექტრს ურჩევდი ერთ რამეს, რაც ბოლოდროინდელმა მოვლენებმა, მე ვფიქრობ, რომ უკვე ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად აჩვენა, რომ პოლიტიკურ ავანსცენაზე რაიმე წარმატების მოპოვება სერიოზული სიახლის პროვოცირების გარეშე არის აბსოლუტურად შეუძლებელი. ის რა გზასაც მიმართავს ჯერ კიდევ ეს პროცესია ხო არ დამთავრებულა სახალხო კრება, ან რასაც ასე ვთქვათ იდეოლოგიურ საფუძველზეც დგას ქართული პარტია, ეს არის ასე ვთქვათ ამაში ახალი არაფერია, ესე იგი. ან თუ რაიმეა ახალი, ეს ახალი აუცილებლად არის დესტრუქციული. ანუ ეს ახალი შეიძლება იყოს თქვათ პოლიტიკური პარტიების, ამ შემთხვევაში სახალხო კრების და ქართული პარტიის მხარდამჭერთა აგრესიულობის გაზრდა. მათი შეიარაღება თუნდაც პლასმასის ხელჯოხებით, ხო? ამ ტიპის სიახლე მხოლოდ შეიძლება ასე ვთქვათ დესტრუქციული განვითარება მოიტანოს მოვლენების და ხელისუფლების ცისკრზე დაასხას წყალი, იმიტომ რომ ნებისმიერი შეიარაღებული ნებისმიერი აგრესიული ქმედება თავის თავში ატარებს იმ რისკს და იმ შანსს, რომ ის გაცდეს კანონიერ მოქმედების ფარგლებს, რაც იქნება არაჩვეულებრივი ალიბი ხელისუფლებისთვის. და როგორ ფიქრობთ? დიახ, ხელისუფლებისთვის, რომ თავი გაიმართლოს საკუთარ რეპრესიულ პოლიტიკაში. რაც პრინციპში უკვე ხდება. როგორ ფიქრობთ ამ პოლიტიკურ ძალებს, ანუ ამ შემთხვევაში საუბრობ იმაზე, იმ პოლიტიკურ ძალებზე, ვინც ქუჩის მეთოდებს მიმართა და მიმართავს ახლაც. შეეძლოთ რაიმე ახალი შეეთავაზებინათ საზოგადოებისთვის, ანუ მათ გააჩნდათ ამის რესურსი? მე ვფიქრობ, რომ არ შეეძლოთ გარდა დესტრუქციული მომენტის შეტანისა საკუთარ ქმედებებში, რაც უკვე იყო საუბარი და პრინციპში რაც გამჟღავნდა კიდეც ნუ ახლა ანუ გავიხსენოთ ქართული პარტიის გამომდინარე, ანუ მათი წარსულიდან გამომდინარე, რატომ არ შეეძლოთ მათ რაიმე ახალი შეეთავაზებინათ? არა, იმიტომ რომ თვითონ მეთოდი ბრძოლის
არა რევოლუციური ბრძოლის მეთოდი, რომელსაც აქვს არსებული ხელისუფლების გადაყენების უპირობო მოთხოვნა. ნუ ეს მეთოდი დაძველდა, ასე ვთქვათ, ამ მეთოდმა მოჭამა თავისი მნიშვნელობა, თავისი სერიოზულობა. მით უფრო, როდესაც ამ მეთოდის გამომყენებელი არის არა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიათა გაერთიანება, როგორც იყო თქვა ეს 2008 წელს ან 2009 წელს, და როდესაც მაშინ ამ მეთოდის უკან დგას არა სრული ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი, არამედ მხოლოდ ერთი ნაკადი ოპოზიციური პოლიტიკური ძალების. მაშინ აი ეს მე მგონი სრულად ადვილი იყო ამის დანახვა და ამის შეფასება რაციონალური და სახელმწიფო პოლიტიკური პარტიებისთვის. თუმცა აქ რასაკვირველია თავის როლი ითამაშა იმანაც თუ ვინ დგას იმ პოლიტიკური პროცესების მიღმა, ვინც ანუ პიროვნულმა ფაქტორმა. რასაკვირველია ამანაც ითამაშა ის ადამიანები, ვინც დღეს რევოლუციურ გზას ახმოვანებს, საზოგადოების მხრიდან დობის თვალსაზრისით არ გამოირჩეოდნენ, პირდაპირ უნდა ვთქვათ და შესაბამისად ნაკლებად მოსაოდნელი იყო, რომ მათ მიმართ გამოხატული მხარდაჭერა რაღაც მასშტაბურ ხასიათს მიიღებდა. ნუ რაშიც ყველანი დავრწმუნდით, არა, ფაქტია, რომ ის საპროტესტო მუხტი, რაც აგორდა სახალხო კრების ინიციატივით, ვერ იქცა საერთო სახალხო, ან მოდით ასე ვთქვათ, მასობრივ პროტესტად. იმ მიზეზების გამო, რაც უკვე ვილაპარაკეთ. მაშინ ნული სიახლე, თუ შეიძლება ასე ითქვას, ან უпростоრედ სიახლე მინუს ნიშნით, დესტრუქციულობის ნიშნით, ეს ერთი, მეორე არაორგანიზებულობა, რაც ხუჭებს გამოჩნდა ამ პოლიტიკური აქციების დროს. თუმცა ორგანიზატორები საუბრობდნენ ძალიან სტრატეგიებზე და გეგმებზე. სწორედ ამაშია საქმე, რომ თქო მათ საუბარსა და რეალობას შორის დაშორება იმდენად დიდი აღმოჩნდა, რომ თქო ბუმერანგივი დაუბრუნდა ამ ბრუნდება ხოლმე ამ პოლიტიკურ პარტიებს. თუმცა შესაძლოა ნებისმიერ ნეგატიურ პროცესს თავის პოზიტიურიც ახლავს, შესაძლოა ეს პროცესები, რაც ახლა მიმდინარეობს, იყოს გარკვეული პოლიტიკური ძალების, გარკვეული პოლიტიკური ფიგურების თუ პოლიტიკიდან საბოლოო წასვლის. ამაზე უნდა მოგვიანებით ვისაუბროთ, ანუ რაელის იმ სპექტრს, ვინც არის დღეს ორგანიზატორი ამ პროცესების. მე მაინტერესებს თვითონ ქუჩის მეთოდებთან დაკავშირებით, ანუ ერთია ქუჩაში გასვლა რევოლუციური მოთხოვნებით, მაგრამ ქუჩაში შეიძლება სხვა მოთხოვნებითაც გავიდეს ოპოზიცია და ხალხი, ხომ ასეა. თქვენი აზრით, საერთოდ ამოწურულია დღეს საქართველოში რესურსი ქუჩის მეთოდიკის თუ უბრალოდ თავისთავად მოთხოვნა ხელისუფლების გადაყენების და რევოლუციური სწრაფვა ის რამაც ხალხის განზიდვა მოახდინა მიზიდვის ნაცვლად? მადლობა ამ შეკითხვისთვის, ეკა, აბსოლუტურად მართალი ხართ. მე როდესაც ვამბობ, რომ რევოლუციურმა პათოსმა მოჭამა თავისი დრო, ეს არ არის არათერ სიახლის შემცველი დღევანდელ რეალობაში, სულაც არ გულისხმობს სკეპტიკურ ან ნიჰილისტურ დამოკიდებულებას ნებისმიერ მასობრივი აქციის მიმართ, ხადია ეს ასე არ არის. მე გულისხმობ, თუ მასობრივი გამოსვლები უკავშირდება ხელისუფლების უპირობო შეცვლას, როგორც ერთადერთ უზენაეს, ასე ვთქვათ, უალტერნატივო მიზანს, აი სწორედ ამ ტიპის სტრატეგიამ ამოწურა საკუთარი თავი, თუმცა არც ერთ შემთხვევაში არ ამოუწურა საკუთარი თავი ცალკეულ საპროტესტო გამოსვლებს, თუ ეს გამოსვლები უკავშირდება რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური გზის ან რომელიმე პოლიტიკური ტაქტიკის, ამ შემთხვევაში თქვა საარჩევნო გარემოს მნიშვნელოვანი გაუმჯობესების მოთხოვნას. თუმცა ამ თვალსაზრისით იყო ზვიად გამსახურდიას დროს, როდესაც სწორედ ესეთი პროცედურული საკითხის გარშემო შეიკრიბა ძალიან ბევრი ადამიანი. ანუ უშუალოდ რომ ასეთი რამ შეიძლება იყოს პოპულარული ხალხში. იცით რა, ეხლა თუ ესეც უნარებზია პოლიტიკური ძალების დამოკიდებული. ეკა ესე იგი, როდესაც რევოლუციური გამოსვლების საბოლოო მიზანი არის ხელისუფლების უპირობო შეცვლა, ცხადია ამ შემთხვევაში ამ ასეთ გამოსვლებს წაეყენება უკიდურესი მასობრიობის მოთხოვნა.
მაგრამ თუ შენ მასობრივ აქციებს აწყობ რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური გადაწყვეტილების მისაღებად, სრულიად არა აუცილებელი რომ აქ 10,000-ობით და ასე ვთქვათ 100,000-ობით მომხრე გამოიყვანო ქუჩაში. ანუ თამას არის უფრო დაბალი. თამას არის ასაკურველია უფრო დაბალი და თანაც ასე იგი აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ სხვა ფაქტორები, რომელიც ამ ტიპის აქტივობას ხელს შეუწყობს. კონკრეტულად ამაზე ხშირად ლაპარაკობთ, ახალს არაფერს არ ვიტყვი, კონკრეტულად მხარდაჭერა საერთაშორისო საზოგადოების რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ესე იგი თუ მაგრამ ბატონო დიდი ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, რამდენად აისახება საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერა ჩვენი საზოგადოების მხარდაჭერაზე, ანუ არის რაიმე კავშირი? ანუ თუ კი დაუშვათ პოლიტიკურ ძალებს და მათ მოთხოვნებს აქვს საერთაშორისო მხარდაჭერა, ეს ნიშნავს ავტომატურად იმას, რომ ისინი საკუთარი ხალხის მიერაც იქნებიან მხარდაჭერილი? არა, იცით რა შესაქმე, ხო და სწორედ ამას ვამბობ, რომ მოკლედ ის რაც დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრს აკლია საქართველოში, ეს არის წარმატების დადასტურება. თუ რწმენა წარმატების რწმენაც და დადასტურება ცხადია, ესე იგი ამ დადასტურებამ და გააჩინოს რწმენა ხო მართალია. მე არ მახსენდება ბოლო დროინდელი ოპოზიციური გამოსვლებიდან ან რაღაცა უზარმაზარი მართლაც ოპოზიციური მუხტიდან რაიმე მნიშვნელოვანი წარმატება, გარდა იმისა, რასაც სააკაშვილის გადადგომა და არჩევნების დანიშვნა მოჰყვა, თუმცა აი ის არჩევნები სწორედ საარჩევნო გარემოს პრინციპული გაუმჯობესების გარეშე წარიმართა და ამიტომ მივიღეთ ის შედეგი, რაც მივიღეთ, ხო მართალია? ამიტომ რის თქმა მინდა, მაშ თუ რომელიმე ოპოზიციური პოლიტიკური ძალა მოახერხებს, რომ საზოგადოებას აჩვენოს რაიმენაირი, რაიმეგვარი წარმატების ჩანსი მათ ქმედებებში და ნუ ამის ნიშნები უკვე გაჩნდა რა, ნუ თუ გავიხსენებთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ დასავლეთის ქვეყნების და დასავლური ორგანიზაციების მხარდაჭერას საარჩევნო გარემოს მნიშვნელოვანი გაუმჯობესების მიმართულებით, ნუ აი ეს ამ ტიპის წარმატება სახეზეა. არა, აი თუ ეს წარმატება გაღრმავდა, შესაბამისად ის გამოიწვევს სოციალურ მხარდაჭერასაც, რაც ამ ტიპის აქტივობის წარმატების გარანტით ვარ ეს თემა აუცილებლად უნდა განვავრცელოთ, ოღონდ უნდა მოგვიანებთ. ეხლა კი მოდით ისევ აი ამ ჭალებში, როგორც მათ ხელისუფლება უწოდებს, რადიკალურ ოპოზიციურ ძალებზე ვისაუბროთ, უпроსტად კი მათ პერსპექტივაზე. ანუ გამომდინარე ქართული პარტიის ერთ-ერთი ლიდერის დღევანდელი გადაწყვეტილებიდან. ჯერ ამ პარტიაზე ჩამოყალიბდეთ, როგორ ფიქრობთ, რა მომავალი აქვს ამ პოლიტიკურ ძალას? ანუ შეძლებენ ისინი რეაბილიტაციას თუ ამის სურვილი ექნება? ჩემი აზრით ნუ ჯერ ეს აშკარად არ გამჟღავნებულა, მაგრამ ის განცხადებები, რაც ჩვენ დღეს მოვისმენთ ბატონ ლევან გაჩიჩილაძისგან, რომ ის განცხადებას ქართული პარტიის სახელით კი არ გააკეთებს, არამედ ქართულ პარტიაზე გააკეთებს. ნუ გარკვეული რაღაცა უცნაური გაუჩინარება გოგონცადესი, რომელიც გამოჩნდა ლევან გაჩიჩილაძისთან ერთად, მაგრამ საკუთარი თავის იდენტიფიკაცია ქართულ პარტიასთან არ გაუკეთებია. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ასე ვთქვათ, ირაკლი ოქროაშვილმა ნუ რაღაცა პოლიტიკური ინფანტილიზმის ძალიან რბილად რომ ვთქვათ, არაჩვეულებრივი უნარი გამოამჟღავნა, მე ვფიქრობ, რომ ქართული პარტია ქართულ პარტიას უკვე განჩენი გამოტანილი აქვს. ნუ ძალიან გული მწყდება ბატონ სოზარ სუბარზე, მთელი მისი მოღვაწეობა პოსტსაბჭოთა საქართველოში იყო პოზიტიური ნიშნით აღბეჭდილი და ჩვენ ასე ვთქვათ, ხედავთ ნუ როგორ ხდება ამ არაჩვეულებრივად სანდო ადამიანის მარგინალიზაცია. მოხდა პრინციპში. მე ვფიქრობ, რომ ქართულ პარტიას გადარჩენის სერიოზული შანსები არ აქვს. მე ვგულისხმობ პოლიტიკურ რეაბილიტაციას. რაც შეეხება ნინო ბურჯანაძეს. ანუ მართალია მას პროცესი ჯერ არ დაუსრულებია, 2 დღე აქვს კიდევ წინ, მისი საბოლოო დაპირება არის ის, თუ რაიმე არ შეიცვალა ის ჩვენი გაცემის პარალელურად მიმართავდა საზოგადოებას საზოგადოებრივი ტელევიზიიდან. ბოლო დაპირება მისი, რაც ჩვენ ვიცით, იყო ის, რომ 26 მაისს მან უნდა ჩაშალოს და სახალხო კრებამ აღლუმი. იცით რა, ნუ დიდი ალბათობით ის განზრახვა, რაც ახალხო კრებას ჩაფიქრებული აქვს ხვალინდელი დღისთვის საზოგადოების მხრიდან არასაკმარისი მხარდაჭერის გამო ჩავარდება.
ანუ მცდელობაც არ იქნება ამ მცდელობა იქნება, მაგრამ ეს იქნება წარუმატებელი მცდელობა. შესაძლოა ამ მცდელობამდე არც მივიდეს საქმე და ხელისუფლებამ აქ ვთქვათ მანამდე იმოქმედოს, ვიდრე ეს მცდელობა იქნება სახალხო კრების მხრიდან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ გარკვეული ტიპის ცუდი სიტყვაა, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ გარკვეული ტიპის მარგინალიზაცია რასაკვირველია ქაუტონინოსაც ემუქრება. და საბოლოო ჯამში მოკლედ ის შედეგი, რაც მთელ ამ სიტუაციაში შეიძლება მოხდეს, ეს არის მყისიერ რევოლუციების ერთხელ და საბოლოოდ ასე ვთქვათ, ერთხელ და საბოლოოდ მარგინალიზაციის პროდუქტი. გასაგებია. ეხლა რაც შეეხება ხელისუფლების პოზიციას, ანუ დღეს როგორ შეაფასებთ ხელისუფლების მდგომარეობას აი ამ ფონზე, რაც გვაქვს? ესეც საინტერესო შეკითხვაა, ეგა დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. მე დასაწყისში ვთქვი, რომ ოპოზიციის ერთი ნაწილის სისუსტე არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ ხელისუფლება არის არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ ხელისუფლება არის ძლიერი და რასაკვირველია ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, ეს არ ნიშნავს ხელისუფლების გაწევრებას. მაგრამ ისიც ხომ არის, რომ ძალიან დიდ ნაწილს ელექტორატის, როგორც თქვენ თვითონ აღნიშნეთ, პატრონი არ ხავს, ძალიან მარტივად რომ ვთქვა. გასაგებია, მაგრამ ეს პატრონი პირველ რიგში არ გაჩნდება ნაციონალური მოძრაობის და მმართველი პარტიის. რატომ გონიათ ასე? ახლა მოგახსენებთ, რატომაც ესე იგი ჯერ ერთი უნდა ვთქვათ, რომ ნახეთ, ესე იგი მმართველი პარტია, ჩემი აზრით, ეს მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, არის რასაკვირველია პირველ რიგში ხას უსვამ, პირველ რიგში პასუხისმგებელი იმ პროცესებზე, რაც დღეს საქართველოში ხდება, აი ამ სწორედ და რევოლუციური პროცესების მარგინალიზაციაზე და იმ ხალხის ფრუსტრაციებზე, რომელიც იქ ჩნდება, ის არის პასუხისმგებელი, იმიტომ რომ მან არ დატოვა, ასე ვთქვათ, სხვა სივრცე პოლიტიკურ პარტიათა აქტიური პოლარიზაცია აწყობს ხელისუფლებას, როგორ ფიქრობთ? სიტუაციის, საზოგადოების, პოლიტიკური ძალების რასაკვირველია აწყობს. მედიის მათ შორის. რასაკვირველია ხელისუფლებას ეს პოლარიზაცია. საერთოდ მას აწყობს ის, რომ რაც შეიძლება დესტრუქციულად წარმოაჩინოს ოპოზიცია და საკუთარი თავი ამ ფონზე წარმოაჩინოს როგორც კონსტრუქციული ძალა. ეს არის ასე ვთქვათ მისი სტრატეგია. ეს მან წარმატებით მოახერხა ასეთ რევოლუციურ ძალებთან მიმართებაში, მაგრამ ეს არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს კიდევ ერთხელ ვიმეორებ ხელისუფლების თვის ქულების ჩაწერას, იმიტომ რომ ასე შეიძლება ხელისუფლებამ ცალკეულ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებზე გაიმარჯვა ბრწყალებში, ვთქვათ ასე, მაგრამ მას არ მოუპოვებიან ნდობა ელექტორატში. ესე იგი, მაგრამ თუ ოპოზიციური ნიშა საერთოდ ცარიელი დარჩება, ანუ რვიანსაც აქვს კონკრეტული დაპირებები საზოგადოებისთვის მიცემული და შესასრულებელი. დიახ, შესასრულებელია, ჯერ მე ვერ ვიტყვი, რომ საერთოდ ცარიელი რჩება, არსებობს ესე იგი გარკვეული ბრთა პოლიტიკურ ველზე, დავარქვათ ამას ოპოზიციური რვიანი, რომელიც რაღაცა ტიპის აქტივობებს ჯერჯერობით წარმატებულს, დიახ, ჯერჯერობით ძალიან წარმატებულს არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არც მარგინალიზებულს არა, თუმცა რასაკვირველია მოვადრო, როდესაც ოპოზიციური რვიანის სტრატეგიაც რაღაცნაირად შემოწმდება ხელისუფლებასთან ურთიერთობის თვალსაზრისით. და შორსავარ იმ აზრისაგან, რომ ცალსახად არსებობს მოლოდინი იმისა, რომ ეს სტრატეგია გაიმარჯვებს. ამისაგან შორსავარ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაც ოპოზიციურ რვიანს აუცილებლად ჭირდება, ეს არის სოციალური მხარდაჭერა, ეს არის რაღაცნაირად ასე ვთქვათ, სხვა ტიპის მეთოდების, პოლიტიკური მეთოდების ჩართვა საკუთარი ბრძოლის არსენალში იმისთვის, რომ შეიძლება მეტი ნაწილი საზოგადოებისა მიიმხროს. მე ვთქვი, რომ აი ეს გამოკითხები, რაზეც დავიწყეთ საუბარი, აჩვენებს, რომ არსებობს საკმაოდ დიდი აუთვისებელი ნიშა ადამიანების, ოღონდ იცით რა, ეს აუთვისებელი ნიშა არის აუთვისებელი ოპოზიციისთვის და არა ხელისუფლებისთვის. ხელისუფლება ამას ვერ აითვისებს, იმიტომ რომ აი
გავიაზროთ უბრალოდ რა შეიცვალა 2008-9 წლიდან დღემდე ისეთი რაც ხელისუფლების სასარგებლოდ საზოგადოებას ალაპარაკებს, ასე ვთქვათ, საზოგადოებას განაწყობს. რა შეიცვალა? პრინციპული სიახლე ხელისუფლების ქმედებებში, რაც იქნებოდა წინ გადადგმული ნაბიჯი საზოგადოების, ვთქვათ, კეთილდღეობის გზაზე, ну მე არ მახსენდება ეს ასეთი პრინციპული სიახლე, რასაკვირველია. ანუ ოდიოზური გახდა ხელისუფლებას თავის ქმედებებით. იცით რა, ხელისუფლება თავის ქმედებებით გახდა ნარცისი თუ შეიძლება ასე ითქვას, ის საზოგადოებასთან აქტიური ან სამოქალაქო სპექტრთან საზოგადოებასთან აქტიური კონსულტაციების გარეშე, ან აქტიური თანამშრომლობის გარეშე ახორციელებს იმას, რაც მას სურს. მას სრული კარტ ბლანში აქვს მიცემული და ასე ვთქვათ, ერთადერთი პოზიტიური აქტივობა, რაც შეიძლება ხელისუფლების აქტივში ჩაიწეროს, ეს არის ისევ მოდერნიზაციისკენ მსვლელობა, ისევ ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, ოღონდ ასე ვთქვათ, დემოკრატიული ღირებულებების მიმართ სერიოზული პატივისცემის გარეშე. და რა შეიძლება იყოს ხელისუფლების ყველაზე მნიშვნელოვანი შეცდომა, რაც შეიძლება მათ დაუშვან? მაგალითად სოციალური ველის დამახინჯება შეიძლება თუ არა იყოს გახდეს ხელისუფლებისთვის ის შეცდომა, რომელიც მას წაიყვანს დაღმასვლისკენ. სოციალური ველის დამახინჯებაში რას გულისხმობ? მაგალითად ის რომ მათ დაამახინჯონ გარკვეული გამოკითხვები და თავიანთი ობიექტური მდგომარეობის შესახებ სურათი შეცვალონ და თვითონაც მოიტყუონ თავი. არა, ამას ხელისუფლება მუდმივად აკეთებს, აქ ასე ვთქვათ, არავითარი სიახლე ხელისუფლებისთვის არ იქნება. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლების ერთ-ერთი პრინციპული შეცდომა, რაც მან შეიძლება დაუშვას უახლოეს წლებში, ეს არის სწორედ ვთქვათ, სააკაშვილის წარდგენა პრემიერ-მინისტრის, ვთქვათ, სააკაშვილისთვის პრემიერ-მინისტრის პოსტის მოჭრა თუ შეიძლება ასე ითქვას, არა? მოდით ამ თემაზე გადავიდეთ, ძალიან მოკლედ, ვიდრე თქვენ გაანალიზებთ სიტუაციას, ძალიან მოკლე ციტატა მინდა წავიკითხო სააკაშვილის ბოლო ინტერვიუდან, რომელიც მან უკრაინულ მედიას მისცა. ჟურნალისტის კითხვაზე აპირებს თუ არა მესამე ვადით პრეზიდენტობაზე კენჭისყრას, სააკაშვილი პასუხობს, რომ ეს კონსტიტუციით შეუძლებელია. არა, პირველ რიგში მე ვერ გავხდები პუტინი ბევრი მიზეზის გამო, ეს სხვა ქვეყანა და სხვა ვითარება, აღნიშნა სააკაშვილმა. როგორ თქვენ ხომ შეგიძლიათ კენჭი იყაროთ პრემიერად, კითხა ჟურნალისტმა საქართველოს პრეზიდენტს. თეორიულად ამის შესაძლებლობა არის. ეს შესაძლებლობა სასარგებლოა ჩვენთვის. პირდაპირ გეტყვით რატომაც. ჩვენ ახლა ვატარებთ უმნიშვნელოვანეს რეფორმებს და მე რომ ვიყო პოლიტიკოსი პერსპექტივების გარეშე, ამ რეფორმებს შანსი არ ექნებოდა. ამიტომაც რა თქმა უნდა, პერსპექტივაც რჩება. მე მაინტერესებს. მე ეს განცხადება არ წამიკითხავს. ეს არის ინტერვიუ წუხანდელია, წუხელმან უკრაინულ მედიას მისცა. ანუ ერთადერთი რასაც მე ვხედავ ძალიან მკვეთრ ხაზს ამ განცხადებაში არის ის, რომ მიხეილ სააკაშვილი აიგივებს თავის პერსონას რეფორმებთან, რომელიც ქვეყანაში მისი აზრით მიმდინარეობს. მიხეილ სააკაშვილი აიგივებს თავის პერსონას რეფორმებთან და თანაც მე მგონი ამ განცხადებაში მართალია მას ადრეც გაუკეთებია მისი გაპრემიერების თვის ასე ვთქვათ სასარგებლო განცხადებები, მაგრამ მე მგონი ამ განცხადებაში ყოველთვის უფრო მეტად გამოკვეთილია მისი განზრახვა, რომ თუ ქვეყანას რუს რეფორმები შეინარჩუნოს, ამის ერთადერთი გზა არსებობს, ეს არის მისი პრემიერ-მინისტრად დარჩენა, ანუ რაც ნიშნავს ხელისუფლების სათავეში დარჩენა, ხელისუფლების პირველ პირად დარჩენა. მე მაინც ეს ხდება ვარდუიაგო მიუხედავად საერთაშორისო მოსაზრებებისა, განცხადებებისა და ასე შემდეგ. ანუ ხომ არ ნიშნავს ეს, რომ მიხეილ სააკაშვილი უკვე ძალიან ღიად აღარ ემორჩილება საერთაშორისო საზოგადოებრივის აზრს. ხო, უბრალოდ შეიძლება ძალიან ღიად აღარ ემორჩილება, მაგრამ ერთი არას ამბობს და სხვა არის გარკვეული ზეწოლების განხორციელების შემთხვევაში ის რას მოიმოქმედებს. მე ვფიქრობ, რომ აი ასეთი განზრახვა ხელისუფლების, რომ ამ ხელისუფლებაში დარჩენა კიდევ, პრინციპში რაღაცა დიდი ვადით, ან განუსაზღვრელი ვადით, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრს ამდენად მახსოვს რაღაცა განსაზღვრული ვადა, ვინმეს პრემიერ-მინისტრის პოსტზე ყოფნის რაღაცა განსაზღვრული ვადა არ აქვს. ასე რომ ეს განცხადება მიხეილ სააკაშვილის ხადია ვერ დაიმსახურებს სიმპათიას ვერც ქვეყნის შიგნით და ვერც ქვეყნის გარეთ. მაგრამ ვინ შეუშლის და როგორ შეუშლიან მას ხელს თავისი მიზნის თავის განზრახვის შესრულებაში? იცი რა, პირველ რიგში რასაკვირველია, ამას ხელს შეუშლის ქართული საზოგადოება. ოღონდ ქართული საზოგადოება ამას ხელს შეუშლის, ამას ხელი უნდა შეუშალოს ქართულმა საზოგადოებამ, იმიტომ რომ სხვა გზის უპერსპექტივობა ჩვენ სრულიად
ცხადად დავინახეთ ქართულმა საზოგადოებამ ხელი უნდა შეუშალოს არჩევნებზე გავლით, ასე ვთქვათ, არჩევნების გზით. ხოლო ამას ჭირდება საარჩევნო გარემოს მნიშვნელოვანი შეცვლა. ეხლა საარჩევნო გარემოს მნიშვნელოვანი შეცვლის თვალსაზრისით დაწყებულია სერიოზული ძალისხმევა. მე არ ვამბობ, რომ ეს ძალისხმევა აუცილებლად მიაღწევს შედეგს, მაგრამ თუ იქნება, ასე ვთქვათ, კომპლექსურად, თუ იქნება ამ ძალისხმევისკენ მიმართული სხვადასხვა ტიპის აქტივობები, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, არ არის გამორიცხული, რომ მართლაც ჩვენ მივიღოთ სამართლიანი არჩევნების რაღაც მსგავსი 2012 ან 2013 პოზიტიური განვითარება სიტუაციის, მაგრამ ბატონო იაგო, მოდით მეორე გზა წარმოვიდგინოთ. თუ ნეგატიურად განვითარდა სიტუაცია, თუ არ ასე ვთქვათ, შეიცვალა თუ არ შეიცვალა საარჩევნო გარემო, თუ აი ეს მეორე ფლანგიც, ასე ვთქვათ, ოპოზიციური ბრძოლის წარუმატებლად დამთავრდა, მაშინ ეს იქნება, ასე ვთქვათ, ავტორიტარიზმის კიდევ უფრო მეტად გამყარება. იმიტომ რომ დიდი ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, დიდი ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, ერთი ნიუანსი მინდა ამოვიტანო ზედაპირზე, ანუ რვიანის ლიდერები აქცენტს, ასე ვთქვათ, მინიშნებას აკეთებენ იმაზე, რომ იმ შემთხვევაში თუ არ გაუმჯობესდა საარჩევნო გარემო, ისინი არ მიიღებენ მონაწილეობას არჩევნებში და ამ არჩევნების შედეგს არ ექნება ლეგიტიმაცია საერთაშორისო ასპარეზზე, მაგრამ მოდით ბელორუსია გავიხსენოთ. სადაც საერთაშორისო ლეგიტიმაცია არ აქვს არჩევნების შედეგს, მაგრამ ამით ქვეყანაში ხელისუფლება არ შეცვლილა. არა, მაგრამ მე მგონი საქართველოს ხელისუფლებას ის მაინც არ უნდა რომ ბელორუსიის ხელისუფლებას დაემსგავსოს, ანუ ლუკაშენკოს იმიჯი კონდეს. მე მგონი თუმცა როდესაც 9 მაისი მიულოცა ლუკაშენკო მიხეილ სააკაშვილს და სამწუხაროდ ეს არც ისე საჯაროდ იქცა ეს განცხადება, იყო მინიშნება იმაზე, რომ ამ ორ პიროვნებას შორის არის გარკვეული, ასე ვთქვათ, მსგავსება. იცით რა, ეხლა თეორიულად თუ წარმოვიდგინოთ, კი ბატონო, სააკაშვილი დღევანდელი ხელისუფლება ლუკაშენკოთ ქცევის შანსს საკუთარ თავში, რისკს საკუთარ თავში ატარებს. უბრალოდ თუ ასე მოხდა, ჯერთ მე ვფიქრობ, რომ ძალიან რთულია ქართული საზოგადოების მზაობის გათვალისწინებით ასეთი ტიპის ავტორიტარული ხელისუფლება ჩვენ მივიღოთ. დიდი ბოდიში როაქჩება ბევრიც რა მაინტერესებს, თუ ასე მოხდა. უშვებთ იმას, რომ ანუ ოპოზიციური სპექტრის და საზოგადოების ინტერესები დაემთხოს ერთმანეთს და მართლა რევოლუცია მივიღოთ შედეგად, რეალური რევოლუცია. იცით რა, ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ უკვე იცით რა ტიპის რევოლუცია, რომელიც, ну, მაგალითად, მასობრივი დაუმორჩილებლობა, რაზეც არაერთხელ იყო ლაპარაკი და რაც არაერთი პოლიტიკური ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის განზრახვა იყო, სრულად არარეალისტური და შეუცვლებელი, შეიძლება ეს რეალობად იქცეს. ანუ მე რაღაცა ღრმად მჯერა და მწამს, რომ ქართული საზოგადოების პოლიტიკური სიმწიფე არ დაუშვებს პოლიტიკურ რეჟიმის ბელორუსული გზით განვითარებას, თუ შეიძლება ასე ვთქვას. ანუ არ დაუშვებს ავტორიტარული რეჟიმის კიდევ უფრო გაძლიერებას და კიდევ უფრო გამყარებას და მის გადაზრდას გარკვეული ტიპის დიქტატურაში. ახლა ლუკაშენკო რო დიქტატორია, მე მგონი ამაზე ესე იგი რაღაცა ორი აზრი არ არსებობს და ამაზე დავა არ მიმდინარეობს. ამიტომ თუ ხელისუფლება გადაწყვეტს, რომ ამ ტიპის პოლიტიკური ველი ჩამოიყალიბოს საკუთარი თავის გარშემო, მე ვფიქრობ, რომ მას ამის შესაძლებლობას ქართული საზოგადოება არ მისცემს და ვფიქრობ, რომ ამ ბრძოლაში ის იქნება საკმაოდ წარმატებული. დიდი მადლობა. მადლობ თქვენ. იაგო კაჭკაჭიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. დღეს ამით გემშვიდობებით, ხვალაც საათზე ისევ შევხვდებით ერთმანეთს. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.